საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების სამი ყოფილი ელჩი ჯონ ტეფტი, უილიამ კორტნი და კენეთ იალოვიცი საქართველოში დემოკრატიის და ბიზნეს გარემოს უკუსურის შესახებ გამოცემად National Interest-ში ერთობლივ სტატიას აქვეყნებენ. დიპლომატები აღნიშნავენ, რომ პოლარიზებული პოლიტიკური ვითარება, საარჩევნო პროცესში არსებული დარღვევები და საერთაშორისო ინვესტორთა შევიწროების შემთხვევაში საქართველოს საერთაშორისო იმიჯს აზიანებენ. ეს საკითხები საქართველოს დასავლელ მოკავშირეებს ქვეყნის პოლიტიკური კურსის შესახებ დამატებით კითხვებს უჩვენენ. დიპლომატები წერენ ორ უმსხვილეს საინვესტიციო პროექტზე, რომელთა განვითარებასაც მათი შეფასებით სახელმწიფოს ჩარევა აფერხებს. საუბარია ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის და ახალი ციფრული დერეფნის განვითარების პროექტებზე.